აღსრულების ბიურომ ქართუ ჯგუფის აქციების 100%-ზე აუქციონი გამოაცხადა. ლევან სამხარაულის სახელობის სასამრთლო ექსპერტიზამ ქართუ ჯგუფის აქციები თითქმის 152 მილიონ ლარად შეაფასა. კანონის მიხედვით კი პირველი იძულებითი საჯარო აუქციონის შემთხვევაში ექსპერტიზის მიერ დადგენილი საბაზრო ფასით ნახევრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართუ ჯგუფის აქციები აუქციონზე 75 მილიონად გააქვს. აღსრულების ბიურო აცხადებს, რომ დაკისრებული ჯარიმის გადახდის შემთხვევაში აუქციონი შეწყდება, ხოლო ქონებას ყადაღა მოეხდება. იმედა დარსალია საუბრობს პირდაპირ ეთერში დეტალებზე. იმედა, ხომ არ გაკეთდა უკვე პირველი განაცხადი? ერთმეტი საერთაშორისო კომპანია საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ეს პროცესი ფაქტიურად გარდაუვალია, რადგან საქართველოს ხელისუფლებამ რამდენიმე საათის წინ ქართუ ჯგუფის და ქართულ ბანკის აქციები გასაყიდად აუქციონზე გაიტანა. ქართუ ჯგუფი, რომელშიც ქართულ ბანკი შედის, სწორედ 11 კომპანიას ეკუთვნის. ჩვენ ნახეთ ეს დოკუმენტები პირადად და მფლობელებს შორის არსად არ არის ბიძინა ივანიშვილი, როგორც ამას ხელისუფლება ამტკიცებს. ეს კომპანიებია: ფელკეო ჰოლდინგ ლიმიტი, მარშნელ ჰოლდინგი, შერვუდ ფაინანშელ ლიმიტედი, სანვორდ ჰოლდინგი, ჰედბერი, ლევენ ჰოლდინგი, ელერდეილი, როფაინ ინვესტმენტი, ბრეკლენდი, დროუფილ ინვესტმენტი. დავანებოთავი ქართულ ჯგუფს, ვთქვათ, ქართულ ბანკის ხელა ბანკის შეფასებას, რამდენ დღეს მოუნდებოდა, ვთქვათ, დელოიდე თუში, ან კუპერსენ ლაიბრანდი, ან რომელიმე მათგანი. თქვი, ნუ დაადგენ ზუსტად გეტყვიან ისინი, რომ ამას მინიმუმ ერთი თვე ჭირდება. სამხარაულის ბიურომ როგორ გააკეთა ეს რამდენიმე საათში? არანაირი შეფასება არ ყოფილა პირდაპირ ჩანს. 75 მილიონი აქვს ამოსაღები. ის ორზე გაამრავლეს, იმიტომ რომ მერე დადების დროს ორზე უნდა გაეყოთ და დადეს 150 მილიონი ფასი. ეხლა 11 საერთაშორისო კომპანია საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ეს პროცესი ფაქტიურად გარდაუვალია, რადგან რამდენიმე საათის წინ ხელისუფლებამ ქართუ ჯგუფის, მათ შორის ქართუ ბანკის აქციების აუქციონზე გაიტანა და გაყიდვა დაიწყო. ქართუ ჯგუფი, რომელშიც ქართუ ბანკი შედის, სწორედ 11 კომპანიას ეკუთვნის. ჩვენ ნახეთ ეს დოკუმენტები პირადად და მფლობელებს შორის არსად არ არის ბიძინა ივანიშვილი, როგორც ამას ხელისუფლება ამტკიცებს. ეს კომპანიებია: ფელკეო ჰოლდინგ ლიმიტი, მარშნელ ჰოლდინგი, შერვუდ ფაინანშელ ლიმიტედი, სანვორდ ჰოლდინგი, ჰედბერი, ლევენ ჰოლდინგი, ელერდეილი, როფაინ ინვესტმენტი, ბრეკლენდი, დროუფილ ინვესტმენტი. შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა ქართულ აქციებში მას შემდეგ გაყიდა, გაასხვისა, რაც ის პოლიტიკაში მოვიდა, რადგან ბიზნესის და პოლიტიკის ერთმანეთში აღრევა არ მომხდარიყო. სახელმწიფო სასამართლო ექსპერტიზამ ქონება 152 მილიონ ლარად შეაფასა. საუბარია ქართუ ჯგუფსა და ქართუ ბანკზე, ხოლო პროგრეს ბანკში ბიძინა ივანიშვილის წილი 3 მილიონ ნახევრად. აღსრულების ეროვნულმა ბიურომ აუქციონზე გაიტანა არა მოვალის მოცემულ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის, არამედ სულ სხვა პირების ქონება. ეს არის ჩემი აზრით აბსოლუტურად უკანონო მოქმედება. ბუნებაში არ არსებობს დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ ბიძინა ივანიშვილი ფულობს თუნდაც ერთ აქციას ქართულ ბანკში. აუქციონზე ქონების გატანის შემდეგ ქონება ნახევარ ფასში იყიდება, საწყისი ფასია მისი ღირებულების ნახევარი, ეს კანონის თანახმად. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოусმინოთ სამართლებრივი შეფასება ადვოკატის. შეფასება, ადვოკატის შეფასება უკვე იყო. იმედა, მადლობა. ქართულ ჯგუფზე გამოცხადებული აუქციონის შესახებ პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობდა.